დაზურებდი ახთ თქვენ დასვით და აქ გავაკეთებთ მე გამოსვლას. ბევრი მადლობა პრეზენტაციისთვის, მაგრამ მე გონი რაღაც ცოტა იმას 20 ტენილი ვარ რეალობას. მე ეს ტრეინინგები კარგია, ეს რაღაც არ ვიცი, SMS-ებთან ბრძოლაც კარგია, ცნობიერების ამაღლება ახალგაზრდების კარგია ამ საკითხებზე, მაგრამ მე გონი რაღაც პრინციპულად სხვა რეალობაში ვცხოვრობთ ახლა, განსაკუთრებით ბოლო პერიოდში რა ხდება ამ კადრების გამოქვეყნებით და მგონია რომ ამაზე უნდა ვსაუბრობდეთ და ასეთი ტიპის პრობლემებზე უფრო მეტ აქცენტს უნდა ვაკეთებდეთ. ზოგადად რაღაც განცდა მაქვს, ახლა გისმენდით და ფიქრობ რაღაც განცდა მაქვს, რომ აი რაღაც შევარნაძის დროინდე რაღაც ეპოქაში ვართ რა, როცა იქ იყო ყველამ რო ვიცოდით, რომ ცხოვრობდი და ვიხჩობოდით ამ კორუფციაში, ქონდა რაღაცა შექმნილი ანტიკორუფციული რაღაცა 9 კაცა თუ 7 კაცა თუ 25 კაცა თუ რაღაცა და ყველამ ვიცოდით, რომ ეს არ მუშაობდა და რეალურად ისე კორუფციაში ვიხჩობოდი და ვაგზებ. ეხლა მაგაი ზუსტად ეგეთი განცდა. ყველა ვიცით, რომ გვისმენენ, გვიყურებენ, იწერენ, გვიღებენ, ეხლა უკვე გამოქვეყნებას დაიწყეს, გვაქვს აი რაღაცა სპეციალური ინსტიტუტი, რომ ეს თვითონ ამ რაღაცებს უნდა ეფექტურად ებრძოდეს, მაგრამ რაღაცა თვითონ თამაშობთ. ყველა ვიცით, რომ მაინც ეს ყველაფერი ხდება და რაღაცა აი უყურებთ რაღაცა ბევრ სლაიდი ამ პრეზენტაციებს და რაღაც კმაყოფილი ვარ და კითხვებს ვსვავთ იმაზე, SMS-ი უნდა გამოგვიგზავნოს ლიბერტი მაგმა თუ არ უნდა გამოგვიგზავნოს, ხო? ერთი მე რაც მაინტერესებს და რაც მაგ კითხვა ეს ეხება აი ამ ფარული მიყურადების რაღაც ამ ორ ეტაპიან სისტემას. როცა ამ კანონს ვიღებთ ზავცულით აქ პარლამენტში, მაშინაც იყო ამაზე საუბარი, მეც საუბრობდი და ბევრი სხვა საუბრობდა იმაზე, რომ ეს სისტემა არის გაუმართავი. ანუ რეალურად ეს სისტემა ვერ იმუშავებს, მანამ სანამ ეს ეგრეთ წოდებული შავი ყუთი თუ ეს რაც დაპროგრამების უფლება აქვს თვითონ ამ შინაგასაქმეთა სამინისტროს. ხო, ჩემი პირველი კითხვა ეხება ამაზე. თქვენ გულწრფელად გჯერათ, რომ ხა ამ ანგარიშშიაცაც მოცემულ, რომ რეალურად მართლა აკონტროლებთ ეს სპეციალური სამსახურები რამდენად კანონერად აყურადებენ თუ იღებენ თუ აი მართლა გულწრფელად გჯერათ ამის, რომ ამაზე კონტროლი რეალურად გაგაჩნიათ, მაშინ როცა ეს სისტემა ყველამ ვიცით, რომ არის პრაქტიკულად გაუმართავი და მანამ სანამ ეს შავი ყუთი თუ რაღაცა იქნება იმ სტრუქტურის ხელში, რომელიც ხელშიც არის, ამას არაფერი არ შეიძლება. მეორე, მე მგონია, რომ თქვენი ინსტიტუტი, აი ამ რეალობაში, რეალობაში ეხლა ვართ, თქვენი ინსტიტუტი უნდა იყოს წინახაზე, დროშა უნდა ეჭიროს ხელში და შეტევაზე უნდა იყოს გადასული და მთელი ხმით უნდა ყვიროდეთ იმაზე, რომ შეიქმნას რაღაცა დროებითი საგამოძიებო კომისია. ანუ ჩვენ კი არ უნდა ვითხოვდეთ საგამოძიებო კომისიის შექმნას პარლამენტში. ჩვენ ეს თქვენ უნდა იყოთ პირველი. ანუ არც არასამთავრობო ორგანიზაციები არ უნდა იყოს ამაზე წინახაზე. თქვენ უნდა იყოთ წინახაზე, ვინც ამას უნდა ითხოვდეს, რომ შეიქმნას საგამოძიებო სტრუქტურები, რომ არ მგონია, რომ საღაზრთან რაიმე სახით ახლოს იყოს ეხლა იმის რწმენა, რომ მეოთხე წელი გავიდა, რაც ეს ხელისუფლება, რომ ეხლა კიდე ვიძახოთ, რომ მოიცა ვაცალოთ რა ეხლა პროკურატურას და დავაცადოთ გენინსპექციას, დავაცადოთ ამას და დავაცადოთ. გავიგეთ, რომ ან არ არსებობს პოლიტიკური ნება, რომ მათეს გამოიძიონ, ან რაღაცა სხვა მიზეზები არსებობს და არ ვერი გამორიცხული, მათ შორის რომ ვიღაცებს აშანტაჟებდნენ და ამის გამო არ ჩანდეს ეს პოლიტიკური ნება, ხო? ამიტომ გონია, რომ თქვენ უნდა იყოს წინახაზე და მაინტერესებს რაღაც აპირებ თუ არა ამ ხრივ გააქტიურებას თუ უბრალოდ შემოიფარგლებით ხოლმე და ხოლმე იმ რაღაც განცხადებებით, შეშფოთებით, რომელიც თქვენ ვებგვერდზე ქვეყნდება ხოლმე. და მესამე უბრალოდ კონკრეტიკა მაინტერესებს, აი ეს ვიდეოები რო გამოქვეყნდა კონკრეტულად თქვენმა ინსტიტუტმა რა გააკეთა, რა ნაბიჯები გადადეთ გარდა იმისა, რომ ვებგვერდზე გამოდეთ რაღაც ეს განცხადება. სულ ეს არის, დიდი მადლობა.